4 ივნის ვენეციის მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალზე რეჟისორ მიხაელ კვირიკაძის ფილმის ნათლობა იორდანეში ჩვენება გამართება. ფილმში მთავარ როლს მსახიობი პაატა ინაური და მოდელი მარიშა ურუშაძე ასრულებენ. უფრო ცვლად ფილმის შესახებ გიორგი მაისურაძის რუბრიკა ჰემოკიდან შევიტყვით. Dio mșudobisa. Dreșurno Hemokis rubrikis stumrebi iknebian rejisori da operatori Mihail Kvirikadze da msakhiobi Paata Inauri. Paata mtavar rols tamashobs Mihailis sadebiuto filmshi Natloba Yordaneshi, romlis chvenebat su randomime dreshi gaimarteba Venetsiis moklemetrazhiani filmebis festivalze. Upro vtslat filmis shesakheb tavad respondentebi moguqvebian. Მეგობრებო, მადლობა, რომ დღეს ხართ ჩემი რუბრიკის სტუმრები. Პირველი კითხვით, მიხო, შენთან გადმოვალ, სანამ უშუალოდ ფილმზე საუბარს დავიწყებთ, მინდა რომ აყვარებელს გავაცნოთ ჩენი როგორც ოპერატორის შემოქმედება, რომელიც ჩემთვის ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავი არის. განსაკუთრებით ის პერიოდი, როდესაც მუშაობდი ჩემს ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ რეჟისორთან, ვიმ ვენდერსთან. მოდი დავიწყოთ ჩენი ოპერატორული ნამუშევრებით საუბარი და შემდეგ უკვე გადავიდეთ უშუალოდ ფილმზე. Პირველ რიგში დიდი მადლობა გიორგი ამ მოწვევისთვის ამ გადაცემაში და ძალიან მეყვარ შენი შემოქმედება, ძალიან პატივისცემ და მოკლედ სულ უყურებ ხოლმე. Დიდი მადლობა. Ну, чемзе ро висауброт, როგორც ოპერატორი, ესე იგი, სწავლობდი ლოს-ანჯელესში, სანტა-მონიკა კოლეჯში, რომ დავამთავრე და დავამთავრე, როგორც განხრა იყო ფოტოგრაფია, ძალიან მაინტერესებდა და ესე იგი ფოტოგრაფიით დავიწყე, იმიტომ რომ ხა ნუ ოჯახის წევრები, ესე იგი არიან რეჟისორები, სცენარისტები, დეჩემი, მამაჩემი რაღაც, მაგრამ რატომღაც არ დავიწყე რეჟისურით და იმითი და მომინდა ესე იგი უფრო გამოსახულება და ეს ოპერატორული მხარე. ეჩემა თხოვა ვიმს რომ ვიმ იქნებ რაღაცა იმიხო აიყვანო. იო ბაბა, მოდიო, აგიყვანო second day-ით მოკლედ მუშაობეო კიო და გავგიჟდი ესე გამიხარდა. ნუ ვიმთან ესე იგი ვიმი ჩემთვის რაღაც ისეთი idol არის კინემატოგრაფიაში და გიჟდები მაგის ფილმებზე ისე მეყვარს და მოკლედ არ მჯეროდა რომ მოკლედ ვიმა ამიყანა ამ ფილმზე და გადაღება მიმდინარეობდა საკმაოდ საშინელ ლოს-ანჯელესის უბანში, დაუნტაუნში, მოკლედ სადაც აი გარშემო სულ ნარკომანები და სულ რაღაც აი საშინელი ის იყო რა ადგილი, სადაც ეს სასტუმრო, სადაც ძირითადად გადაღებულია რა ესე იგი ერთი, ნუ ალბათ მთელი ფილმი, რატომღაც აი მოინდომა ვიმა ეგ ლოკაცია. თავაროში არის მილა იოვოვიჩი. ხო, მილა იოვოვიჩი და ძალიან ბევრი ისეთი გუნდი არის დიდი ვარსკვლავების რა, მელ გიფსონი, ესე იგი მილა იოვოვიჩი. და ნუ ესე იგი გადაღება მიმდინარეობდა, ყველაზე გვეხურა კასკები, კასკებში დადიოდა მთელი ჯგუფი, იმიტომ რომ სულ ფანჯრებიდან ისვრიდნენ ხან რას, სულ ჩვენთან ესე იგი ომი იყო ამ ხალხთან, რომლებიც იქ ცხოვრობდნენ და მოკლედ სუდაცულები ვეყავით ამ კასკებში და ძალიან საინტერესო იყო რა თვითონ ეს ექსპერიენსი ამ ფილმზე მუშაობის. მაშინ ახალგაზრდა იყო ოპერატორი, ესე იგი ფედონ პაპამაიკლი, ვინც იყო ამ ფილმის ოპერატორი. თარო ვნახე, ესე იგი როგორ მუშაობდა, როგორ ანათებდა, როგორ აყენებდა შუბს და რა გამოსახულება იყო ესე იგი ამ მონიტორებში რა. გავგიჟდი მართლა მეთქი, ნუ მიხო, რას გეტყვი შენ ფილმის შესახებ, რომლის გადაღების იდეაც უკავშირდება ისტორიას, რომელიც როგორც ვიცი, მამამ ამერიკაში მოგზაურობის დროს მატარებელში მოგიყვა. 90-იანების დასაწყისში მოგზაურობით ერთი შტატიდან მეორეში მივდიოდით მატარებლით. და რაღაც უცებ ესე იგი ლაპარაკში მოყვა, ისე ჩამიჯდა და ისე მომეწონა და ითან მამაჩემი დრამატურგია, სცენარისტი და რაღაც ისე მოყვა, რომ დავინახე ეს ფილმი. და ვიფიქრე, რომ ნუ აუცილებლად როდესღაც ეს ფილმი უნდა გადავიღო. ბავშვობიდან ძალიან მიყვარს ეს ნეორეალიზმი და ეს იტალიური ფილმები, ესე იგი როსელინი, დესიკა და ასე შემდეგ და რაღაც უცებ ეს ისტორია რატომღაც აი დავაკავშირე მაგ პერიოდთან, მაგ ეპოქასთან, მაგ გამოსახულებასთან.
თმით კინოაი აუცილებლად შაფთეთრი უნდა იყოს ეს ფილმი და საკმაოდ სწრაფად ძალიან მოკლე დროში გადავიღე და ერთ კვირაში ზუსტად ერთ კვირაში გადავიღეთ ეს ფილმი რა და ნუ ესე იგი ფანტასტიკური ჯგუფი შევყარით და მინდა ეხლა ვთქვა განსაკუთრებულად ჩემ მსახიობებზე ჩემ პაატაზე რომელიც აი პაატა რომ ნახე ფილმში ესე იგი ლევან თუთფერიძის ფილმში მოირაში რომ ნახე ვიღაც მეთქი ეს არის ეს არის მოკლედ ცო აი დავინახე რა და მე როგორც ვიცი ნუკამ ესე იგი შენ მოგმართა დაგირეკა და ესე იგი ნუკამ მითხრა რომ ხო აი ესე იგი გიორგი მაისურაძეო მოკლედ ხო რომელსაც გადაღებული ყავს მარიშაო ბევრ თავის სხვადასხვა რეკლამებში რაღაც გადაცემებში და რაღაც და მაჩვენა ფოტო მეთქი ეს არის ეს გოგო მეთქი ფანტასტიკური მეთქი ეს და გეხვეწები მეთქი გიორგის დაურეკე გაიგე კოორდინატები ტელეფონი რაღაც რომ დაუძახოთ კასტინგზე და ნუ იქნებ გამოგვივიდეს რაღაც და თან მეთქი ფანტასტიკური ესე იგი წყვილი გამოდის მეთქი პაატასთან ფან ვაიმე სტუმარი კიდე მამი მამი აი ჩემი გოგოც მოვიდა აი ეს ნახე მამი ეს არის ჩემი გოგო ჩემი ნინა მაშინ ნინა ფილმის გადაღება რო დაიწყეთ სულ 3 თვეში იყო და ა ნინას თამაშობს ერთი გავლა არის პატარა ნინაც ნინაც მონაწილეობს დიდი მადლობა გიორგი შენ ნინა გადაგიხადო იმიტომ რომ მარიშა მართლა ესე იგი შენი და ნუკას დამსახურებაა ნუკა მაჩვენა და შენ დაგვეხმარე ყველანაირად მოკლედ მარიშას პოვნაში და მარიშას კონტაქტებში და ჩემი საზრით რაღაც ეს ისეთი ფილმია რომელზეც დაფიქრდები, რომელზეც არ დაგავიწყდება და რაღაც ფილმის ბოლოს გაფიქრებს და რაღაცნაირად შენში ჯდება რა ეს ისტორია და მე მგონი ყველასთვის, ყველა ქვეყნისთვის, ყველა ადამიანისთვის მისაღები ისტორია და ფილმია. 4 ივნის ფილმის ჩვენება გამართება ვენეციაში მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალზე. ამის შესახებაც რომ მოგვიყვა. დავრეგისტრირდი და დავიწყე სხვადასხვა ფესტივალებზე ჩემი მითი გაგზავნა რა და მომივიდა ვენეციაში შორზე თანხმობა რომ თქვენი ფილმია, ესე იგი აღებულია და კონკურსში მონაწილეობს. თან გასაკვირველია ძალიან გამიხარდა და 4 ივნის გამართება ჩვენება და ველოდებით შედეგებს. ხო, ველოდებით შედეგებს, კი. პატარა, ასე ვიტყვი შენი პერსონაჟის და ზოგადად ფილმის გადაღების პროცესის შესახებ. მიხოს რომ შევხდი მახსოვს ეს პირველი დღე რა. რაღაც ისე მომიყვა ისეთი რაღაც როგორ გითხრათ, ჩართული და წარმოდგენილი ქონდა ყველაფერი რა, დამანახა ამ ყველაში ყველაფერი და ძალიან მომინდა სცენარიც რო წავიკითხე. უცებ თან ჩემი რაღაცა სენტიმენტები გამიშთა რაღაცები გამახსენდა მოყოლილი ბაბუა ჩემზე რომ მოსას არ ვიცნობდი და უცებ უფრო ავენთ ე მოკლედ დეტალებს აღარ მოვ ვერ ძალიან სასიამოვნო პროცესი იყო მიხოს ამ მუშაობა ამ როლზე და თან რაღაცა ეპოქა იყო 80-იანი წლები რომელთანაც მე შეხება არ მქონდა ესე კინემატოგრაფიაში და ძალიან დამაინტერესე იმიტომ რომ და თან შავთეთრი და მართლა როგორც მიხვიმ თქვა ნეორეალიზმი იტალიურ კინოს გავს ხოთა შორის და არა გასაკვირი რომ უცებ მოხდა ვენეციის ფესტივალზე მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალზე რა გითხრათ ჩემი პერსონაჟი ხო ესეთი პერსონაჟიც არ გამიკეთებიან როგორ გითხრათ აი ბრავალ მხრივი ანუ უცებ მოირგო მამაოს როლი და კიდე სხვა რაღაცებსაც მოირგებდა რო შეხვედრო და გზად და გზად თან შემთხვევით ან დაგეგმილოთ არა ну персонаж რაც შეეხება არის თაღლითი რომელიც უცებ ხდება мамаო მოირგებს ამ როლს იმიტომ რომ ვიღაცა მაგმოაჩინა და ინახა მაშინ რომ мамаო ვა იმიტომ რომ ჯვარი უკეთია და თვითონაც მე რაფიქსირებს რომ არის мамаო და მოირგებს გადაწყვეტს რატომაც არა და იმდენად შევა აზარტში რომ ბოლოს მონათლავს ამ პიონერებს მიხო მომცა თან თავისუფლება მაგრამ თან ერთად თან ლაპარაკობდი თან არა აი თავისთავად დაიბადოთ ინტუიციით და ну მიხოსთან ერთად არა ვერ ვიტყვი იმუშავეთ ამ ლაპარაკია რა ალბათ მუშაობა და ფიქრი გინდა არ გინდა და ну რამეც ფიქრით სეძე ფიქრი და ასე შემდეგ და ბოლო კითხვით გადმოვალთ
თქვენთან, მე ინტერესებს მაყურებელი, ქართველი მაყურებელი, როდის შეძლებს უკვე რომ ფილმი იხილოს კინოთეატრებში. პირველად ნახავს თბილისის ფესტივალზე შემოდგომას. და მანამდე ნუ 4 ივნის როგორც თქვენთვის ახსენეთ. ვენეციაში აჩვენებენ, ჰქონდა დახურული ჩვენება ბაკურიანში, ეს იყო პირველი ჩვენება. Ეგეთი პროექტია ძალიან საინტერესო. პირველად ნახულობენ ბაკურიანში, ძირითადად კინოკრიტიკოსები და მსახიობები რეჟისორები და მიხომ მოაწყო ორჯერ დახურული ჩვენება და ესე საზოგადო, ნუ მასშტაბური იქნება ფესტივალზე. მადლობა მეგობრებო, რომ დღეს იყავით ჩემი რუბრიკის სტუმრები და მინდა რომ ფილმს წარმატება ვუსურვო ვენეციის მოკლემეტრაჟიანი ფილმების ფესტივალზე.